დღე აქ მოხვედი და გინდა რომ ახლა ყველაფერი მე გიკიდო, ხო? და იმსახურებთ ეს პირობებში თქვენთან მუშაობას. უყურე როგორ არის, იცი? ვოფლი უნდა მოიდინო. აი შურიანები ამბობენ, აი შურიანები სიტყვაზე ვთქვათ. შურიანები ამბობენ, რომ მოდი აგერ კოტე. შურიანები ამბობენ, რომ ისო რა უნდა თქვან ჩემზე? აი ჩემი მე რა მიხარია? მე მიხარია, რომ თქვენ აქ ყველანი ხართ და მეც სიამოვნებს, თორე წავალ ახლა მე ბაკურიანში კი ვიყავი გუშინ და არ ჩამოვიდოდი და ერთი წელი და კოტე ფულს კი გამოგვიგზავნიდა იქ რაც ყოფილა, ხო? კოტე არის უწესიერესი კაცი და დიდი ხანია ვიცნობ ოჯახს მთელი ამბავი და პოლიციაში მუშაობს. ბიჭო რა გაქვს ხელფასი იქ მე და 7 წელიაო პოლიციაში ვარ, 7 წელი პროკურატურაში. ბიჭო ერთი მეტრი როგორ შეიძლება წინ ვერ წაიწიო მე. კიო წავიწიო, მაგრამ ხელფასი არ არისო. ბიჭო ხელფასი თუ არა, აბა როგორ წაიწიე მითხარ. წამოვიყვანე აქეთ 700 ლარი ქონდა ხელფასი. წამოვიყვანე და აგერ ახალგაზრდებთან მუშაობს და არის მშვენივრად. მანქანა ყავს, ხელფასი აქვს, ბონუსი აქვს და გაცინებული მაინცაა, გაღიმებული მაინცაა, ხო? აი ესაა მუშაობა, მეტი არაფერი. მეც რას ვითხოვ, ხო? თქვენ რო კარგად იქნებით, მეც კარგად ვიქნები, ხო? და თქვენთან ერთად მიხარია ჯდომა, სუფრა არის, ქორწილი არის, თხოვდება, მოყავს, უშვებს, რა ვიცი, მილიონი რამეა, ხო? აი უყურეთ. აი ჩვენ რატო ვართ მაგრები? და ახლა გულახდილად გეტყვით, გულახდილად ყველას, რომ ჩემი დაჭერის მიზეზი ნახავთ ხვალ ზეგ ზუსტად ყველაფერს, მაგრამ ახლა გეტყვით, რომ ერთ-ერთი და მთავარი პირველი ეწერა, რომ।